მარწყვის კრეფის სეზონი აქტიურ ფაზაშია. მოსავლის ასაღებად ზოგიერთი ქვეყანა მუშახელს, ზოგიც კი რობოტებს იყენებს. ოქტინიონის რობოტული მკლავი იმ ერთ-ერთი ტექნოლოგიათაგანია, რომელსაც მარწყვის საკრეფად იყენებენ. დახლზე გატანამდე მოწყობილობას ხელის დახარისხება და კალათაში მოთავსებაც კი შეუძლია. ის ამისთვის 3D ხედვის კამერას იყენებს. მარწყვის საკრეფი მოწყობილობა გამოიგონა კემბრიჯში დაფუძნებულმა სტარტაპმა. მისმა შემქმნელებმა რობოტი ავსტრალიაში სამუშაო პროცესში გამოსცადეს. გამოცდილება აჩვენებს, რომ ფერმერები მიგრანტ იაფ მუშახელს რობოტებს ამჯობინებენ, რადგან მათი პროდუქცია ასე უფრო დიდხანსლებს თაროზე. მოსავლის აღების მსგავს ხერხს მიმართავს ესპანელი ხულიან ბრაოც. კომპანია Harvest Cross რობოტი ერთდროულად რამდენიმე რიგში იღებს მოსავალს. ის ამისთვის რობოტის მკლავს იყენებს. მოწყობილობა მომავალ წელს სავარაუდოდ კალიფორნიაშიც გამოჩნდება.